გამარჯობათ, პატივცემულო ჭადრაკის მოყვარულებო. ვბრუნდებით რუბრიკით საუკეთესო სვლა. დღეს ჩვენი მთავარი გმირი იქნება ჰენრი ჯოზეფ ბლეკბერნი, მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის ერთ-ერთი უძლიერესი მოჭადრაკე. ბლეკბერნი იყო ინგლისის ჩემპიონი, სხვათაშორის 72 წლის ასაკში 1914 წელსაც ინგლისის ჩემპიონი გახდა, რაც აღსანიშნავია. სამწუხაროდ პლანეტის უძლიერის მოჭადრაკეებთან მან კარგ რეზულტატებს ვერ მიაღწია. ორჯერ ითამაშა მან მატჩი სტეინიცთან, პირველ მსოფლიო ჩემპიონთან, ორივეჯერ დამარცხდა. ერთი მატჩი ითამაშა იოჰან ცუკერტორთან, მასთანაც დამარცხდა 1891 წელს და 1892 წელს ის ეთამაშა ემანუელ ლასკერს. ლასკერთანაც მან 1892 წელს წააგო 0-6-4 და 4 ყაიმით დაასრულეს ამ მატჩის პარტიები. სტეინისთან აღსანიშნავი 1876 წელს ბლეკბერნსა და უბრალოდ სტეინისსა და ბლეკბერნს შორის მატჩი ითვლებოდა პირველ არაოფიციალურ მატჩად მსოფლიო ჩემპიონის ტიტულისთვის და პირველად ისტორიაში ხალხი ფულს იხდიდა, რომ დასწრებოდა ამ მატჩს. მოკლედ რომ ვთქვათ, ბლეკბერნი იყო ინგლისის ჭადრაკის ლიდერი მე-18 საუკუნის ბოლოს და მოდით ვნახოთ დღევანდელი ლამაზი კომბინაცია მისი შესრულებით. ესე იგი, მოდით შევხედოთ დაფას. ბლეკბერნი თამაშობს თეთრებით და ის ეთამაშება ჟაკ შვარცს. ეს პარტია ითამაშეს 1891 წელს გერმანიის საჭადრაკო კონგრესზე. პირველი სვლა Q6 საკმაოდ ნატურალურია. რა მუქარა შექმნა კუმ? გაუხსნა გზა ლაზიერს. ეხა შემდეგ სვლაზე ლაზიერი ითამაშებს ლაზიერი H6 და შექმნის ბევრ მუქარას, მათ შორის ლაზიერი H8-ს, რომლისგანაც დაცვა პრინციპში არ არის. აქ მხედარიც რო გაანადგურონ, G7 უჯრაც რჩება დაუცველი და ლაზიერი G7-იც და მოკლედ ბევრნაირი შამათის ჩასმა შეიძლება. ხელი რო შეუშალოს აი ამ იდეას, შვარცმა გადაწყვიტა მხედარი F4 ქიშით ჩაეკეტა ეს დიაგონალი და რაღაცას მოიმოქმედებდა, სანამ თეთრები ქიშისგან დაიცავდნენ თავს. თუმცა აქ რო ცოტა ხანი დავფიქრდეთ, გავაჩეროთ ვიდეო და რა სვლას მოიფიქრებთ თქვენ. მაშ დავბრუნდეთ. ბლეკბერნმა აქ ითამაშა ლაზიერი კლავს F4-ს. რა არის ამ სვლის იდეა? გვინდა მაინც შამათი ჩავსვათ, ლაზიერი H6-ს ვემუქრებით და სვამ შამათს. აქ ერთადერთი სვლა გვშავებს, კუ კლავს F4-ს. და რო დააკვირდეთ აი ამ განლაგებას პაიკების, ეს პაიკი რო არიყოს H პაიკი, ეტლი H8-ზე რომ მოხდეს, დააკვირდით, კუ იცავს აი ამ მნიშვნელოვან უჯრას H8-ს. აი ამ სტრუქტურაში, შავების პოზიციაში, შავი უჯრები არის ძალიან სუსტი, რითაც სარგებლობს კუ F6-დან. ეხა თეთრების მიზანია ეს პაიკები გაანადგურონ და ეტლით ჩასვან შამათი H8-ზე. ბლეკბერნმა ითამაშა ეტლი H5 და აქ შვარცი დანებდა. მოდით ვნახოთ რატომ. Ну, თქვა თავიყვანეთ GH. ეტლი კლავს H5-ს და მუქარისგან ეტლი H8-ა შამათი და ცვარ არის. აი თქვენ თვითონ გააჩერეთ და თუგნებავთ დაფიქრდით. ერთადერთი სვლა Q6-ი, რო ერთი სვლით გადავავადოთ ფინალი და მაინც ეტლი H8-ა ყველა ვარიანტში იქნება ქიში. Ну, კიდევ შეგვიძლია ლაზიერი H2 ქიშით გადავავადოთ კიდევ ერთი სვლით, მაგრამ ეტლი H2-ის შემდეგ მაინც შეუძლებელია შავებისთვის გადარჩენა. აი ასეთი ლამაზი კომბინაცია ვიხილეთ ჩვენ ბლეკბერნის შესრულებით. რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს ქვეშ მე ინტერაქტიულ დაფაზე მულს აუცილებლად განვათავსებთ და შეგიძლიათ მთლიანად იხილოთ პარტია. მე ამაზე გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა კარგად.